უშდობისა. დღეს 25 თებერვალია, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეკუა ტივის მეხუთე სეზონის პირველი გადაცემა უკვე ეთერშია. დარწმუნებული ვარ, ახლა მსწრების გაგებას ქეთი უკლებასგან ელოდით, მაგრამ როგორც ისით, ის უკვე აბიტურიენტია და მის დატვირთული გრაფიკის გამო მან თავისი საქმე მე, ანა ქოვალიას გადმოაბარა. ყველანაირად შევეცდები, რომ ჩვენს გადაცემებს ხალისი შეუმატა და ჩვენს აქტიურ მაყურებლებს იმედები არ დაგიცრუ. ახლა კი თავს აღარ შეგაწყე და ვიტყვი, რომ ვეკუა ტივის ახალ სეზონს გახსნილად ვაცხადებ. დღეს სიუჟეტში ჩვენ გაიცნობთ ისედაც უკვე ნაცნობ დიანოზაძეს. ჩვენს ძველ მაყურებლებს აუცილებლად გემახსოვრებათ მისი სიუჟეტები, რომლებიც პირველივე სეზონიდან ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა. ნახოთ, რა პასუხებს გაგვცემს დია ჩვენს კითხვებზე. ვეკუას სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე დიანოზაძე. არ ვიცი რამდენად გავცემ თქვენს კითხვას პასუხს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩემი ყველაზე დიდი წარმატება არის ეს ურთიერთობები და კავშირები, რაც კი დღემდე შემიძლია. ყველაზე ბედნიერი ვარ მეგობრებთან ერთად. ერთი დღე რო უჩინარი ყოფილიყავი, შეიძლება რამე ცუდი ჩამედინა. ამიტომ ალბათ საბედნიერო და გასახარია ის ფაქტი, რომ ამის შესაძლებლობა არ მომეცემა არასდროს. ბავშვობაში მინდოდა, რომ არ გავზრდილიყავი და მუდმივად რაღაც 5 წლის დე ვყოფილიყავი, რაც სამწუხაროდ არ გამომივიდა. ჩემი ოცნება და ალბათ ერთგვარი მიზანიც ის არის, რომ ჩემმა ეგზისტენციამ და ამაოდ არა ჩაიაროს და სამყაროში ჩემი კვალი დატოვო. იმ უცნაური რაღაცების, რისაც ბავშვობაში მჯეროდა, ვიტყოდი, რომ ჯერა დღემდე, თუმცა მაინც გამოყოფდი ერთ შედარებით უცნაურ ფაქტს. ბავშვობაში იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც მოვლენებს ვერ უძებნიდი ფიზიკურ ახსნას, მივაწარდი ხოლმე მისტიკურ არსებებს, აი მაგალითად გრავიტაციას სულ ფიქრობდი, და აი გრავიტაციაშიც რაღაც მისტიკური არსებების ხელი ერია. მაგრამ აი შემდეგ, როდესაც უკვე ფიზიკის სწავლა დავიწყეთ და ამა თუ იმ მოვლენას უფრო რეალური ახსნა მოუძებნე, აი მაშინ მივხვდი, რომ მთელი ჩემი რწმენა და იდეოლოგია ყოფილა მცდარი სამწუხაროდ. ვეკუამ და განსაკუთრებით ვეკუას კლას გარშე საქმიანობები დამეხმარა იმაში, რომ აი ჩემი ძლიერი და სუსტი მხარეები განმესაზღვრა და რომ დამედგინა რისი კეთება მომწონდა, სადგურს ნამდვილად თავს რეალიზებულად და ასე შემდეგ, და ეს კიდევ თავის მხრივ იმაში დამეხმარა, რომ ჩემი მომავლის შესახებ რაღაც გარკვეული წარმოდგენა შემქმნოდა და ანუ მაგალითად იმის შესახებ მან შემქმნოდა გარკვეული წარმოდგენა, თუ რისი კეთება მინდოდა მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. ვეკუას მოსწავლეებს ვურჩევდი, რომ აუცილებლად გამოიყენონ ის შესაძლებლობები, რასაც მათ ვეკუას სკოლა სთავაზობს. იქნება ეს ოლიმპიადები, წრეები, ტურნირები, უბრალოდ პროექტები თუ ასე შემდეგ. მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ყველაფერში გამოსცადოთ თქვენი თავი, იმიტომ რომ ამით შეიქმნით წარმოდგენას იმის შესახებ, თუ რა გინდათ იყოთ, რისი კეთება მოგწონთ, რისი კეთება არ მოგწონთ. შეგძენთ ძალიან დიდი გამოცდილებას და განგივითარებთ ბევრ უნარს, რაც მე რა იმ თელ ცხოვრების მანძილზე ძალიან გამოგადგებათ. და გარდა ამისა, მოგცემთ და შეგძენთ ურთიერთობებს, რაც აი ამ პროექტების და კონკურსების საუკეთესო ნაწილია. იმიტომ რომ აი სტრესთან, რაღაც დაღლილობასთან ერთად ძალიან დიდი პოზიტივი მოაქვს ხოლმე ხალხთან ურთიერთობას, და ამიტომ მართლა ყოველას გირჩევთ, რომ გამოსცადოთ ეს თქვენ თავზე და არც ერთი შესაძლებლობა არ გაუშვათ ხელიდან. დღეს
ჯენზი წარმოგვიდგენს კიდევ ერთ თინეიჯერებისთვის ძალიან საინტერესო თემას და ამიტომ მოდი ბევრი აღარ ვილაპარაკოთ და ვნახოთ, რა მოგვიცადეს დღეისთვის გოგოებმა. გამარჯობა, დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია ჯენზი, მარიამ ვაგრძელებთან და ელენა შუბიძესთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, მე ელენა შუბიძე ვარ, ეს ჯენზია და ახლა უნდა გაგაცნობ დღევანდელი რუბრიკის თემა. დღეს ჯენზიში ვისაუბრებთ ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემაზე, როგორც თინეიჯერებში, ასევე ყველა ადამიანში. ვფიქრობ, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მუსიკაზე და მუსიკის დანიშნულებაზე კონკრეტულად თინეიჯერების ცხოვრებაში. ბევრი საინტერესო სტუმრით, განხილვებით და რჩევებით. ამიტომ გვიყურეთ ბოლომდე. დღევანდელი ჩვენი თემა, როგორც უკვე ელენამ აღნიშნა, არის რას უსმენენ თინეიჯერები. ამასთან დაკავშირებით მოუწვიეთ რესპონდენტი ელენე ყენია, რომელიც გასცემს ჩვენ საინტერესო საკითხებს პასუხებს. ელენე, გამარჯობა. მინდა მიპასუხოთ კითხვაზე, რა ადგილი უჭირავს მუსიკას შენს ცხოვრებაში? ჩემთვის ცხოვრებაში მუსიკა პირველია, რადგან ბავშვობიდან მოყოლებული მუსიკასთან ბევრი მოგონებები მაკავშირებს. თუნდაც ის როდე ჩემ მასწავლი და სიმღერას, ასევე ის რო როდესაც გუნდში მღეროდი, მაგდროს პატრიარქთან ერთად შევხვდი ძველით ახალწელს, ასევე ის რომ ჩემი სიმღერა და ჩემი ხმა გაიგო მთელმა თბილისმა, ვინც კი რადიოს იმ დღეს უსმენდა, ხომ რადიოში ვიმღერეთ. ასევე შობა მივულოცეთ რამოდენიმე ოჯახს. ასევე მქონდა კონცერტები ამ ბენდთან თუ ჯგუფთან ერთად, მოკლედ რაც უნდა იყოს. ხო, მას სხვა შორის ქვია კირიალესაც ჯგუფში დავდიოდი მე 2 წელი, მათ ერთად ძალიან ბევრი სასიამოვნო მოგონებები მაქვს. ასევე დავდიოდი გიტარაზე, მასთან ერთადაც კონცერტი მქონდა. ასევე ვფიქრობ, რომ ჩემ ცხოვრებას აზრი არ ექნებოდა მუსიკის გარეშე და ვფიქრობ, რომ სრულიად სხვანაირი პიროვნება ვიქნებოდი ის მუსიკა რო არა, რაც მე მაქვს, და ვფიქრობ, რომ მომავალში ჩემი მუსიკისადმი დამოკიდებულება არ შეიცვლება. რამდენად აღწევთ ყურადღებას ადამიანთან ურთიერთობის დროს მის მუსიკალურ გემოვნებას? ჩემთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ადამიანი იგივე მუსიკას უსმენს თუ არა, რასაც მე, რადგან მე ამას გავითვალისწინებ. ყოველთვის მნიშვნელოვანია იცოდე შენი მოსაუბრის, ასე ვთქვათ, გემოვნება ყველა სფეროში, რადგან ზოგადად ადამიანთან ლაპარაკის დროს თემა მაინც რო გქონდეთ სალაპარაკო. მე ვთქვათ, თუ ვიცი, რომ ამ ადამიანს მოსწონს ვთქვათ კონკრეტული ერთი ფილმი, ან მოსწონს კონკრეტული ერთი ბენდი ძალიან, მე მასთან ამ თემაზე ვილაპარაკებ. მაგრამ თუ ეს, ანუ სალაპარაკო თემა, ასე ვუწოდოთ რა უხეშად, რომ ისეთია, რომ მას მოსწონს, მაგრამ მე არ მოსწონს, მართლაც მე არ ვილაპარაკებ. მაგრამ არანაირად მუსიკის და იმის გამო, რომ ანუ მას არ მოსწონს იგივე მუსიკა, რაც მე, მაგის გამო არ გავწყვეტ ურთიერთობას მასთან და მით უმეტეს არანაირად მისდამი არ ვიქნები, ანუ პროვა განწყობილი, რადგან ყველა სხვადასხვა გემოვნება გვაქვს და გემოვნებაზე ზოგად დავა არც ისე ლოგიკური და არც ისე საჭიროა, ვფიქრობ. რამდენად ხშირად უსმენ მუსიკას? ეს კონკრეტულად ციფრს, რა თქმა უნდა, ვერ დაგისახელებს. ერთ-ერთ რაც ამ კითხვაზე შემიძლია გითხრათ, ეს არის, რომ ძალიან ხშირად უსმენ და ვფიქრობ, რომ ეს ცუდი არ არის ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. ზოგმა შეიძლება იფიქროს, რომ ძალიან ხშირად უსმენ, მაგრამ მე ეგრე არ ვფიქრობ და ჩემთვის მუსიკა ყველაფერია და თუნდაც რომ ძალიან საშინაო ხასიათზე ვიყო, მუსიკას მაინც მოუსმენ. და სადაც არ უნდა ვიყო, როგორც არ უნდა ვიყო, მუსიკა ჩემს გვერდზე იქნება. რა ჟანრის მუსიკა მოგწონს? ეს
კონკრეტული ჟანრი არ არის, რადგან ჩემს პლეილისტში შეგხვდებათ მეტალიკას, ну, კლასიკური როკი განსაკუთრებით ალბათ, ეხლანდელი სხვადასხვა ისეთი არტისტებით, თანამედროვე არტისტებით, ასევე პოპით და ყველანაირი რა. ესე კონკრეტულად არ არის რა, რომ მთელი პლეილისტი ერთი ჟანრისგან შედგებოდეს. მაგრამ ვფიქრობ, ჩემს პლეილისტში მაინც უფრო ჭარბობს კლასიკური როკი. რადგან დღეს მუსიკაზე და თინეიჯერებზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება არ დაგისვა კითხვა, შენი აზრით, რა გავლენას ახდენს მუსიკა შენზე? და მუსიკა ახდენს ძალიან დიდ გავლენას. რადგან ამით იწყება ჩემი დღე და მასზე არის ბევრი რამე დამოკიდებული. ზოგადად ადამიანზე მოქმედებს ყველანაირი ბგერა, მაგრამ ვფიქრობ, ჩემზე განსაკუთრებით მოქმედებს ემოციურად და ვფიქრობ, ფსიქოლოგიურადაც ალბათ რაღაცაზე მაინც არის დამოკიდებული მუსიკა და ანუ ჩემთვის ახდენს ვფიქრობ დადებით გავლენას და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგიც არის, რომ ეგრეა და აქედან გამომდინარე მუსიკაზეა ყველაფერი დამოკიდებული, როგორი დღე მექნება. ვინ არის შენი საყვარელი მომღერალი? არტისტებთან დაკავშირებით, ანუ მომღერლებთან დაკავშირებითაც ერთი კონკრეტული არ მაქვს არჩეული ყოველ შემთხვევაში ახლა. ალბათ მომავალში შეიძლება ვთქვა, რომ რაღაცა ეს ერთი მომღერალი ძალიან მიყვარს, მაგრამ მე უმეტესწილად ვფიქრობ, რომ ყველა მუსიკოსი ძალიან მიყვარს. აქედან გამომდინარე, ჩამგდრივით სამ მათგანს, რომელიც განსაკუთრებით ახლა მომენტში მიზიდავს და მისი შემოქმედებას ძალიან მომწონს. ეს არის ლაბრის, ლაბრინ, ასევე CML და ასევე დევიდ ბოუი. ამ ეს სამი არის, ასე ვთქვათ, ტოპ 3 დღევანდელ დღეს. და ვფიქრობ, რომ ეს შეიცვლება საკმაოდ მალეც. ასევე აქედან გამომდინარე, ეს კონკრეტულად არ შემიძლია თქვა, რომ კონკრეტულად ერთ მომღერალს ვუსმენ მთელი ცხოვრება. გიანა ჯვარშეიშვილი, რომელიც ჯენზის თითქმის ყველა რუბრიკაში ძალიან საინტერესო რჩევებს გვაძლევს ხოლმე, არის მუსიკასა და თინეიჯერებზე არ გამოტოვებს რჩევების მოცემის საშუალებას. ამიტომ შეგიძლიათ უსმინოთ ანა ჯვარშეიშვილს, რომელიც დამიჯერეთ ძალიან საინტერესო დღესაუბრება. მოგესალმებით. მუსიკა არის უნიკალური სფერო, რომელიც თანაბრად შესაძლებელია აღმოჩნდეს სასიამოვნოც და ეფექტურიც. თინეიჯერებში მუსიკა ძალიან დიდ როლს თამაშობს, რადგანაც ხშირად გარდატეხის სირთულების წინაშე მარტო დარჩენილი ბავშვები სწორედ მუსიკაში პოულობენ თავშესაფარს და საკუთარი თავის გამოხატვის საშუალებას. საინტერესოა, რომ ახალგაზრდების უმეტესობა დაინტერესებული არის უფრო აქტიური მუსიკის სტილით, მაგალითად როგორც არის როკი, პოპი, რეპი, ჰიპ-ჰოპი, ელექტრომუსიკა და ასე შემდეგ. და რამდენიმე სიტყვა გითხრათ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება მეტყოლებდეს ეს თითოეული სტილი მოზარდის ფსიქოლოგიაზე, მოზარდის პიროვნებაზე. მაგალითად, კვლევარებმა დააფიქსირეს, რომ პოპის მოყვარული ადამიანები გამოირჩევიან გულწრფელობით, შრომის მოყვარეობით, მაღალი თვითშეფასებით, თუმცა კვლევარები ამბობენ, რომ ისინი განიცდიან კრეატულობის ნაკლებობას და ხშირად არიან შეწუხებული სხვადასხვა რაიმის გამო. ჰიპ-ჰოპის და რეპის მოყვარულების შესახებ მკვლევარები ამბობენ, რომ ისინი არიან ძალიან კონტაქტურები და აქვთ საკმაოდ მაღალი თვითშეფასების განცდა. რაც ეხება როკის და მძიმე მეტალის მოყვარულებს, ისინი არ ღონეს სტერეოტიპებს, რომლის მიხედვით საკმაოდ მძიმე ხასიათის და აგრესიული ხასიათის მატარებლები უნდა იყვნენ. სინამდვილეში ისინი ძალიან ფაქიზი, ნაზი სულის პატრონები არიან, აქვთ ძალიან მაღალი კრეატიულობის უნარი, თუმცა უფრო მეტად საკუთარ თავში ჩაღრმავებულები არიან და განიცდიან საკმაოდ ხშირად დაბალ თვითშეფასებას. რაც ეხება ელექტრომუსიკას, მისი მოყვარულები არიან თავაზიანი, კონდაქტორი ადამიანები და არიან ღია ნებისმიერი გამოცდილებისთვის. რა თქმა უნდა, მუსიკა ვერ განსაზღვრავს თქვენ სტირონებას, თუმცა მუსიკას შეუძლია განსაზღვროს თქვენი განწყობა. ამიტომ მიეცით საშუალება მუსიკას დაგეხმაროთ, თქვენი ყოველდღიური ცხოვრების წესში გაითვალისწინეთ, ამიტომ რომ მას შეუძლია შექმნას არამხოლოდ განწყობა, არამედ კარგი ზეგავლენა მოახდინოს თქვენს გონებაზე, მახსოვრობაზე
მოგიწესრიგოთ ძილი და დაგეხმაროთ სტრესული სიტუაციებიდან თავის დაღწევაში. წარმატებებს გისურვებთ. ნახოთ, რა წექს გურჩევს დღეს ვეკუას ბიბლიოთეკის სტუმარი. გამარჯობა, ვეკუას ბიბლიოთეკა მოგესალმებით მეხუთე სეზონში. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ვეკუას დამთავრებული ანუკი შატაკიშვილი, რომელმაც გაიმარჯვა კონკურსში, გახდი ბესტსელერი. გამარჯობა. წერა დავიწყე საკმაოდ ადრეული ასაკიდან, დაახლოებით მე-4 კლასში უკვე პატარ-პატარა მოთხრობებს წერდი. პირველი შედარებით მოცულობითი ტექსტი დავწერე 14 წლის ასაკში, ეს იყო ღიმილის გოგონა. და ღიმილის გოგონას შემდეგ დავიწყე წუთით კოსმოსის წერა. ანუ უკანასკნელი 5 წელი მაქსიმალურად ვიყავი ჩართული წუთით კოსმოსის შექმნაში. წერა დავიწყე ალბათ პირველ რიგში, იმიტომ რომ როცა დავიწყე, ეს იყო ემოციებისგან დაცლის საუკეთესო გზა. თუმცა დროსთან ერთად სხვადასხვა უბრალოდ უფრო მნიშვნელოვანი დატვირთვა მიიღო წერამ ჩემთვის და დღეს არის საქმიანობა, რომელსაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მთელი ცხოვრება გავაგრძელებ. რა შეეხება წუთით კოსმოსს, წუთ კოსმოსში არის რომანი, რომელმაც გაპალიტრა ელის კონკურსში გახდა ბესტსელერის ავტორი, 2022 გაიმარჯვა, ერთ-ერთი გამარჯვებული გახდა და ეს ნიშნავს იმას, რომ წუთით კოსმოსში არის ჩემ პირველი რომანი, რომელიც დაიბეჭდება. შემდგომაზე უკვე მზად იქნება, ვთქვათ, ყველაფერი და უკვე დაბეჭდილი სახით იქნება. წუთ კოსმოსში არის გოგონას ისტორია, რომელიც ცდილობს, რომ ყველა მიზანი გადაქმნას, ყველა ოცნება გადაქმნას მიზნად და შემდეგ ამ მიზანს მაქსიმალურად მიაღწიოს. მთავარი პერსონაჟი არის ლალუნა დერმონდი, რომელიც იბრძვის იმდენად რეალური რაღაცისკენ, როგორიც არის თვარეზე გაფრენა. და ეს ამბავი თვითონ ალბათ ყველაზე კარგად აღწერს ჩემს ბოლო 5 წლის მცდელობას, რადგან 14 წლიდან მოყოლებული ჩემი ესეთი ყველაზე სანუკვარი ოცნება იყო რომანის დაბეჭდვა და ძალიან მინდოდა, რომ პირველი ჩემი დაბეჭდილი რომანი ყოფილიყო წუთით კოსმოსში. და ამ ყველაფერში ეს კონკურსი და მეხმარება. კონკურსი დაიწყო ნოემბრის თვეში და ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი 3 თვის მანძილზე გრძელდებოდა და ეს 3 თვე შეიძლება ითქვას, რომ სრულად ვიცხოვრე ამ კონკურსით. იყო ხმის მიცემაც და ჟიურიც აფასებდა ნაწარმოებებს. წუთით კოსმოსში გახდა საბოლოოდ ჟიურისა და ხალხის ერთობლივი არჩევანი, რაც არის საოცარი გრძნობა, იმიტომ რომ ამ პერიოდის მანძილზე დავინახე ძალიან ბევრი არამარტო ნაცნობის, ძალიან ბევრი უცნობი ადამიანის მხარდაჭერა, დახმარება ყოველნაირად, საუკეთესო გრძნობა, როცა უცხო ადამიანი კითხულობს შენს ნაწერს და თავის ემოციებს გიზიარებს. და გარდა ამისა, დაემატა ამის ისიც, რომ ორივე ტურში გავხდი ჟიურის რჩეულიც და საბოლოოდ წუთით კოსმოსში გახდა ჟიურისა და ხალხის ერთობლივი არჩევანი. გამარჯობა, მე ლიკატო ხაშველი ვარ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი კი რუსთან ჩალაძეა. რომ მიიყვანეთ მასწავლებლობამდე? ქიმის დიდმა სიყვარულმა, საგანს, რომელსაც მე ვასწავლი, და ასევე ძალიან დიდმა სიყვარულმა ბავშვების მიმართ, უზომოდ დიდმა სიყვარულმა, ჩემთვის ეს არის ენერგიის უშრედი წყარო ბავშვები, ძალიან ძალიან დიდ ძალას მატებენ ყოველთვის და მუხტავენ ყოველთვის დადებით. რომ არა ეს პროფესია, რას აირჩევდით? მარა ეს პროფესია, აუცილებლად ვიქნებოდი ალბათ იურისტი. ძალიან მიყვარს სამართლიანობა ყველაფერში და ყოველთვის და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იურისტი ვიქნებოდი. რომელი საგანი არ გაყვარდათ ბავშვობაში? რთული ჩემთვის იყო ისტორია. ძალიან არ მიყვარდა ისტორიის სწავლა, იმიტომ რომ ძალიან არ მიყვარდა ბევრი რაღაც თეორიის სწავლა და მithumetes თარიღების დამახსოვრება და დაზეპირება. დაზეპირება იყო უმთავრესი, რის გამოც ყველაზე მეტად არ მიყვარდა ეს საგანი. გაგვიმხილეთ თქვენი ჰობი. ჰობი ბევრი მაქვს. ყველაზე უფრო მეტად გამოვარჩევდი ალბათ უფრო რაც პროფესიულ დონეზეც გამომდის, ცეკვა.
და სიმღერა, რაც ორი ეს ყველაზე ისეთი უფრო რომელშიც მეტად დრო დამითმია და მეტი დრო გამიტარებია ამ ჰობიისთვის. რა ან ვინ არის თქვენს ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი? ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის და ჩემ ცხოვრებაში არიან ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი. რა თვისებას აფასებთ ყველაზე მეტად ადამიანში? სამართლიანობა, ერთგულება და პირდაპირობა. ეს არის რაც ყველაზე მეტად მიყვარს. საყვარელი და გამორჩეული დღე თქვენს ცხოვრებაში? გული დღე ჩემს ცხოვრებაში ალბათ ისევ ჩემ ოჯახთან არის დაკავშირებული. ბევრი გამორჩეული დღე მქონია ჩემს ცხოვრებაში, ძალიან რთული ერთის ამორჩევა, მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად გამორჩეული იყო ჩემი და ჩემი შვილის პირველი შეხვედრა. ამას გამოვარჩევდი ალბათ, რომელიც ყველაფერს გადაწონის. რომელ ქვეყანაში გინდათ მოგზაურობა ყველაზე მეტად? რომელ ქვეყანაში მინდა ყველაზე მეტად მოგზაურობა? ყველაზე მეტად, ანუ ალბათ ყველა ქვეყანა ძალიან საინტერესოა და ვისურვებდი ნებისმიერი ქვეყნის მონახულებას, მაგრამ აი ამ ეტაპზე რო ვთქვა, სიამოვნებით ვიმოგზაურებდი იტალიაში კიდევ ერთხელ, ვარ ნამყოფი, მაგრამ კიდევ ვიმოგზაურებდი, იმიტომ რომ სულად არ მაქვს ნანახია, ძალიან ძალიან მომეწონა ეს ქვეყანა. რაზე ოცნებობთ? ზე ოცნებობთ. ოცნებებიც ბევრი მაქვს. უფრო რეალისტური ოცნება, უფრო სურვილები არის ეს ვიდრე ოცნება და ოცნებას თუ ვიტყოდით, ალბათ პარაპლანით რო ვიფრინო, ეგ არის ოცნება, რომელსაც ალბათ ვერ ავისრულებ, იმიტომ რომ სიმაღლე ძალიან მეშინია და გონია, რომ ეს არასდროს არ გამომივა, თუ ეს უფრო ოცნება ალბათ. თუ გადავლახე არ ვიცი. შესაძლებლობა რომ მქონდეთ რა შეცვლიდით წარსულში? სულში. წარსულში ალბათ უფრო ვიქნებოდი მეტად თავდადებული შრომაში, გულისხმობ ჩემს პროფესიაში, უფრო მეც ვიშრომებდი, უფრო მეტ დროს დაუთმობდი ამ ყველაფერს, უფრო ღრმად და კარგად შევისწავლიდი. კიდევ უფრო ალბათ სტუდენტობის პერიოდს ვიძახი, უფრო ამავდროულად არ დავჯერდებოდი და არ ვიქნებოდი კმაყოფილი საკუთარი თავით არასდროს და დარწმუნებული ვარ, რომ უკეთესი ვერსია ვიქნებოდი ჩემი თავის, ვიდრე ახლა ვარ. სად გიყვართ ყველაზე მეტად ზაფხულში დასვენება? ვართ ყველაზე მეტად ზაფხულის დასვენება. ზაფხულის დასვენება ჩემთვის უნდა იყოს აუცილებლად დაკავშირებული ზღვასთან, წყალთან, მზესთან, იმიტომ რომ აი ეს მზე და ზღვა არის იდეალური ჩემი დასვენება, არ აქვს მნიშვნელობა სად, მაგრამ მთავარია, რომ ეს ორი აუცილებლად იყოს. რომელია თქვენი საყვარელი კერძი? თქვენი საყვარელი კერძი? აი კერძი არ ვიცი რა მიყვარს ყველაზე მეტად, ძალიან რთული გამოსარჩევია. ალბათ ჩინური სამზარეულო მიყვარს ძალიან და რამე ჩინური კერძი სავარაუდოდ, ბევრია რომელიც მიყვარს, მაგრამ ესე გამორჩეულად რო ვთქვა, ალბათ ჩინური სამზარეულო არ მბეზდება და ძალიან მიყვარს. და ბოლოს, თქვენი აზრით ხარ თუ არა იდეალური მასწავლებელი ან რა გაკლიათ იდეალურ მასწავლებლობამდე? ეს ძალიან რთული შეკითხვა. იდეალური მასწავლებლობამდე ალბათ ძალიან ძალიან ბევრი მაკლია. იმიტომ მასწავლებლობა არის პროფესია, რომელშიც სულ უნდა განვითარდეს, სულ უნდა რაღაცისკენ მიისწრაფოდეს, სიახლეებს ეცნობოდეს და არასდროს არ ხარ შენი თავით კმაყოფილი, არცერთი ჩატარებული გაკვეთილი არ არის სრულფასოვანი შენთვის და სულ ვცდილობ ადამიანი, რომ აი მომადენო გაკვეთილზეც კი უფრო მეტი დადო და მეტი აჩვენო ბავშვებს. ალბათ არა ვარ იდეალური მასწავლებელი სავარაუდოდ და ვერც ვიქნები. არ მგონია, რომ იდეალური ადამიანები არსებობენ და ჯერ მარტო იქიდან გამომდინარე, ვიღაცისთვის შეიძლება ვიყო ძალიან საყვარელი მასწავლებელი, მაგრამ ვიღაცისთვის მაინც არ ვიყო ის, რაც მას უნდა და როგორიც მას უნდა, ამიტომ გამიჭირდება თქვა, რომ იდეალური მასწავლებელი. თუმცა ვცდილობ, რომ ვიყო ბავშვებისთვის საყვარელი მასწავლებელი და მასწავლებელი, რომელიც დააინტერესებს ბავშვებს თავის საგანს. იმედი მაქვს მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. დღეს ამით გემშვიდობებით და არ დაგავიწყდეთ, რომ ისევ გვიყურებთ მომავალ პარასკევს 9 საათზე.